საქართველო იუნესკოს ერეგიონულ შეხვედრას მასპინძლობს. ღონისძიება კულტურის მინისტრმა გურამ მოდიშარიამ გახსნა, რომელმაც პირობა დადო, რომ საქართველო იუნესკოს რეკომენდაციებს აუცილებლად გაითვალისწინებს. შეხვედრაში ცენტრალური, აღმოსავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის 20 ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობს. იუნესკოს წარმომადგენლები მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის კონვენციის შესრულებასა და კულტურული ძეგლების დაცვის საერთაშორისო კრიტერიუმებზე იმსჯელებენ. სამუშაო შეხვედრები თბილისში 14 და 15 ნოემბერს გაიმართება. მოგვიანებით კი იუნესკოს დელეგაცია ქუთაისში ბაგრატის ტაძარს მოინახულებს. მნიშვნელოვანი დღე არის თბილისში, იმიტომ რომ ასეთი მასშტაბური ღონისძიება, სემინარი ორდღიანი არ ყოფილა ჩვენს დედაქალაქში. მათ შეისწავლეთ ჩვენი ძეგლების მდგომარეობა, იციან, ძალიან დიდი ინფორმაცია აქვთ მიღებული ამასთან დაკავშირებით და ჩვენ ველოდებით მათ დასკვნებს. პირობა მივეცით, სიტყვა მივეცით, რომ აუცილებლად შევასრულებთ მათ რეკომენდაციებს. მინდა მადლობა გადავუხატო საქართველოს მთავრობას ამ სემინარის ორგანიზებისთვის. ღონისძიებაში ცენტრალური, აღმოსავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპიდან 20 ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობს. ეს ვიზიტი მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის კონვენციის 40 წლის თავსაძღვნება. 10 წლის განმავლობაში ამ კონვენციის ფარგლებში საქართველოში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა. მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის სიაში 3 ქართული ობიექტია შესული და ვიმედოვნებ, რომ ამ სიას სხვა ძეგლებიც დაემატება. იუნესკოს ძეგლების მოვლაპატრონობა ახლავს თავისი გაიდლაინები, თავისი დაცვის კრიტერიუმები. ეს კრიტერიუმები ხშირად პერიოდულად განიცდის განახლებას, განიცდის ახალ რეალობასთან მორგებას. ფაქტურად ეს არის შეხვედრა, რომელიც მთელს აღმოსავლეთ ევროპას, სამხრეთ და აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპის ქვეყნებს ერთიანად აერთიანებს ამ ბიზნესთვის, ამჯერად საქართველოში, რომ ჩამოყალიბდეს და ყველასთვის გასაგები იყოს მსოფლიო მემკვიდრეობის კონვენციის შესრულების კრიტერიუმები. გამოშვებაში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში.